თეატრი ცოცხალი შემოქმედებითი ფორმა. დღეს რომ მოხვალ თეატრში და ნახავ სპექტაკლს და თუ არ მოგეწონე რომელიმე მსახიობი ან სპექტაკლი, არა, შეიძლება მეორეჯერ არ მიხვედი იმ მსახიობის და იმ სპექტაკლის ამახავს. იმ წუთშივე ცოცხალი შემოქმედებითი ფორმა. კინო უფრო რთულია იმ გაგებით, რომ წამი ხუთ წუთში უნდა მოემზადოთ და გააკეთო ის, რომელიც რჩება სამუდამოდ ეკრანზე. მაგრამ ის შეღავათია, რომ რამოდენმე დუბლი და შეიძლება აერჩიოს რომელიმე და მე ნიჭიერი რეჟისორი ამას გაამონტაჟებს სამონტაჟო მაგიდას და შეკრავს იმ კოლას, კოლას ეძახება, რომელსაც ხედავ და ხიბლებს. თეატრი დღეს არის. დღეს შენ თანასწრები, შენ თან ერთად, შენ მასთან ერთად იმოხვდები და განიცდი. ცოცხალ. ამიტომ თეატრი ძალიან განსხვავდება კინოს. თეატრი ცოცხალი. შეიძლება თუ დენი არ არის, კამერა ის თუ არ არის, ის თუ ის ალბათ. შეიძლება სწორედ არ ვამბობ. ალბათ თეატრი რომ მოხსენ.